ყველასთვის საყვარელი და ცნობილი ქართული ჯგუფი მგზავრები მსმენელს სიახლეებით საკმაოდ ხშირად ანებივრებს. ამჯერად ისინი კონცერტისთვის ემზადებიან. კონცერტამდე რამდენიმე დღით ადრე ჩვენ მათთან მისვლა და დეტალების გარკვევა გადავწყვიტეთ. მგზავრების რამდენიმე წევრი სპეციალურად ჩვენთვის შეიკრიბა და მცირე რეპეტიციაც გაიარა. Როგორც აღმოჩნდა, ჯგუფი მსმენელს განსხვავებული ფორმატის კონცერტს თავაზობს. მათი უკვე ტრადიციულად ქცეული ყოველწლიური კონცერტი წელს დიდი საკონცერტო დარბაზის ნაცვლად ივენთ ჰოლში გაიმართება. ეს არის პროექტი ჩვენი და ევგენი გრიშკოვიცის. ევგენი გრიშკოვიცი არის დრამატურგი, რეჟისორი, მსახიობი, რომელიც გავაკეთე დაახლოებით 1 წლის წინ, სადაც არის 10 სიმღერა, ჩვენ მღერით ის კითხულობს. ბოლო პერიოდში ჯგუფი საქართველოს ფარგლებს გარეთ საკმაოდ აქტიურად მოღვაწეობს. უკრაინაში წარმატებული კონცერტების შემდეგ ჯგუფმა გრიშკოვიცთან ერთად სცენა მოსკოვსა და სანქტ-პეტერბურგშიც დაიპყრო. კონცერტებმა სრული ანშლაგითა და წარმატებით ჩაიარა. გრიშკოვიცი და მგზავრები ერთმანეთს საერთო მეგობრებმა გააცნეს. ჯგუფით მოხიბლულმა ხელოვანმა გიგი დედალამაზიშვილს ერთობლივი ალბომის ჩაწერა შესთავაზა და პირველი საერთო ქართულ-რუსული სიმღერის ტექსტი გაუგზავნა. ყველა კონცერტის წინ მოლოდინი ერთი და იგივე არის, არანაირ მოლოდინი არ მაქვს ხოლმე, უბრალოდ სულ ვეუბნებით ჩემ თავს და ბიჭებს ყველა ერთმანეთს ვეუბნებით, რომ უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი. ჩვენ თუ გავაკეთოთ მაქსიმუმს, ხალხი აუცილებლად იგივეს უკან დაგიბრუნებს. ივენთ ჰოლში დაგეგმილ კონცერტზე ერთობლივ ალბომში შესული 10 სიმღერის გარდა ძველ ჰიტებსაც შეასრულებენ. სადღაც 15 სიმღერას ვიმღერებთ ჩვენს სიმღერებს, ანუ მესამე ალბომიდანაც რა. და ეს ჩავთვალოთ, რომ მეოთხე ალბომია ეს გრიშკოვიცთანაც გავაკეთეთ. მესამე ალბომიც ახლა ჯერ ისე ღრმად არ არის, მე მგონი, შესული ხალხში და მასაში და მგონია, რომ ისიც ასე ვთქვათ, ახალია. გზავრები კი კონცერტზე მსმენელს 1 მარტს 21 საათზე ეპატიჟებიან.